საქართველოს თავისუფლებისთვის შეწირულთა ხსოვნის პატივსაცემად 9 აპრილის სახელობის მემორიალამდე მსვლელობა მოეწყო. ზესტაფონის მერმა ვასილ გველესიანმა საკრებულოს თავმჯდომარე ვახტანგ ღამბაშიძემ, მერიის საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს წარმომადგენლებმა, ეროვნული სამოსით შემოსილ ახალგაზრდებთან ერთად ყვავილებით შეამკეს 9 აპრილის სახელობის მემორიალი. 9 აპრილს გარდაცვლილთა ხსოვნის პატივსაცემად მარგვეთისა და უბისის ეპარქიის მთავარ ეპისკოპოსმა მეუფე მელქისედეკმა ეპარქიის სასულიერო პირებთან ერთად საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულთა ხსოვნის უკვდავსაყოფად პანაშვიდი გადაიხადეს. დღეს 9 აპრილი გახლავთ, დღე როდესაც ქართველმა ერმა მსხვერპლი გაიღო იმისათვის, რომ ჩვენ დამოუკიდებლობა მოგვეპოვებინა და სწორედ ამიტომაც იყო, რომ საქართველოს პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიეს ინიციატივით შემდგომ 9 აპრილი გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა და ახალგაზრდებს და დღევანდელი ღონისძიებაც ეუფის მიერ პანაშვიდის გადახდაც სწორედ იმას მეტყველებს, რომ თაობებმა არ დაივიწყონ ის ღვაწლი, რასაც ადამიანების ქართველთა სიცოცხლე შეეწირა და ამავდროულად გავიზიაროთ ის სიხარული, რასაც ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა ჰქვია. ულოცავ ყველას ამ დღეს და ამავდროულად უსამძიმრებ, რომ ადამიანები გარდაიცვლნენ და დღეს დაემთხვა ბზობის დღესასწაულს და ამ ბრწყინვალე დღესასწაულსაც ულოცავ ჩვენ მოსახლეობას, ჩვენ მართლმადიდებელ მრევლს და ყოფილიყოს სიკეთის შემტანი თითოეულის ოჯახში. 1989 წლის 9 აპრილს დღევანდელი დღეს შევიდა საქართველოს ისტორიაში როგორც ტრაგიკული დღე, ასევე გაერთიანების დღე. ახალგაზრდებმა, რომლებმაც საკუთარ სიცოცხლის ფასად საქართველოს მოუპოვეს გაერთიანება, დღევანდელი დღე ეს ხალხი ჩვენ არასოდეს უნდა დავივიწყოთ და გვახსოვდეს, უნდა პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას. Ager უკვე რამდენი წელი გავიდა და ოდნავადაც არ გაუფერულებულა ამ დღის მნიშვნელობა. ეს იყო იმ გმირობის მაგალითი, რომელმაც გამოაცოცხლა იმ დროს მიძინებული ქართული სული და იმ 21 ადამიანის და კიდე 2000-მდე გაზით მოწამლული ადამიანის ხრებზე გადაიარა ამ ყველაფერმა და დღეს ჩვენ დამოუკიდებელი ქვეყანა გვაქვს. თუმცა კიდევ ბევრი გვაქვს სამუშაო, კიდევ ბევრი გვაქვს წინსვლისთვის გასაკეთებელი, მაგრამ ის საფუძველი ამ ხალხმა ჩაყარა და ეს ძალიან დიდი თარიღია. ამავე დროს 2 წლის შემდეგ დამოუკიდებლობის აქტს მოეწერა ხელი, ისიც სიმბოლურად 9 აპრილს დაემთხვა და ეს სიმბოლო ჩვენთვის არის როგორც გლოვის ერთის მხრივ, როცა მამულიშვილები დავკარგეთ, მეორეს მხრივ სიამაყის და ბედნიერების, რომ დამოუკიდებლობა მოიპოვეთ სწორედ ამ დღეს. ულოცავ ყველას და უსურვებ ამავე დროს ბზობაა დღეს ესე დაემთხვა, ბზობას ულოცავ ყველას. Რავალს დაესწარით და ღმერთი ფარავდეს ჩვენს ოჯახებს. დღეს ნამდვილად მნიშვნელოვანი დღეა, მე ასე დავარქმევდი, მაინც ამ დღეს არის როგორც მწუხარების, ასევე დიდი სიხარულის დღე. მე ორივე პერიოდი 99 წლის 9 აპრილის და 91 წლის 9 აპრილის კარგად მახსოვს. 91 წლის 9 აპრილს უშუალოდ იქ ვიყავი დამოუკიდებლობის გამოცხადების დროს, ეს იყო ძალიან დიდი სიხარული, ასე რომ ვთქვა, თითქოს მეორე დღეს სხვა სამყაროში გავიღვიძეთ, ასეთი წარმოდგენა ჰქონდა. რა ვიცი, დიდი იმედები იყო, რომ გავხდი დამოუკიდებელი, გამოვაცხადეთ, ბატონ მასვიადმა გამოაცხადა დამოუკიდებლობის დღე. მის მერე განვლო მრავალმა წელმა, თითქმის 32 წელი გავიდა დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან, მიუხედავად იმისა, რომ იყო მრავალი წარმატება, იყო ესევე მრავალი მარცხიც, ასე რომ ვთქვა. მე მაინც ვიმედოვნებ, რომ ის დამოუკიდებლობის გამოცხადების დღე იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თარიღი ქვეყნის ისტორიაში და ჩვენ დამოუკიდებელი ქვეყნის შვილები ვალდებული ვართ ყველაფერი გავაკეთოთ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთვის და ის ყველაფერი, ის განცდები, ის სიხარული, ყველაფერი გადავწეთ ჩვენ მომავალ თაობას. 9 აპრილის სახელობის მემორიალთან მე-6 საჯარო სკოლის მოსწავლეები შეიკრიბნენ ახალგაზრდებმა მცირე მხატვრული პერფორმანსი წარმოადგინეს, უახლესი ისტორიის გმირები გაიხსენეს და მათ ხსოვნას პატივი მიაგეს. 1989 წლის 9 აპრილი ეს არის ტრაგიკული დღეც და ასევე არის კონსოლიდაციის დღეც. ჩვენ ყოველთვის ტრადიციად გვაქვს ჩემ სკოლას, ჩემ ბავშვებს, მე თვითონ უდგები ხოლმე სათავეში ამ ყველაფერს, მოვდივართ, პატივს მივაგებთ 9 აპრილის გმირთა მემორიალთან მათ სულებს, მათ უკვდავსაყოფად ვანთებთ სანთელს, ვიხსენებთ მათ რა თქმა უნდა და ეს
albat cu elamunda gaiziaros, cu eladame, ma sa cartuloși. Sartot scra aprilie, ce dvici taris, ara marto da ușat, eris consolidații de ara meduca scra aprilie, aris sahem si poebrivi da mugi de bulubi sa actist he. Erti si tot ce ma mama valma tauba, mesa le carga dunda i ce odesta, amistui șromov, ce ești pedagogevi, am eu ce sa geros cola, ovulti se hmaureba, ama sa le actiurat. Odam ძალიან კარგად ვიცით 9 აპრილის რამდენად ძიმია ჩვენთვის. გავაკეთეთ ეს პერფორმანსი, დავარიგეთ ბარათები 9 აპრილთან დაკავშირებით და ვფიქრობ ძალიან კარგი გამოვა, ხალხი ამ დროს გაიხსენებს და 9 აპრილზე დაკარგულ გმირებს პატივს მივაგებთ ამ ჩვენი პატარა ღონისძიებით. Როგორც ყველა ვიცით, 9 აპრილი საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, რადგან გმირები 1989 წელს ეს ქართველი ერი ზუსტად საქართველოს დამოუკიდებლობას შეეწირა და დღეს სწორედ ამიტომ რომ გმირებს პატივი მივაგოთ, გადავწყვიტეთ მე-6 საჯარო სკოლის მოსწავლეებმა და ასევე მასწავლებლებმა, რომ ერთიანად გამოვიდეთ პატარა პერფორმანსით და პატივი მივაგოთ მოცულებს, ესე მოკლედ რაღაცა ესე ვცდილობთ. 1989 წლის 9 აპრილს გამთენიისა საბჭოთა კავშირის შეიარაღებული ძალების ნაწილებმა თბილისის ცენტრში პარლამენტის შენობასთან მშვიდობიანი საპროტესტო აქცია დაარბიეს, რასაც მსხვერპლი მოჰყვა. დარბების შედეგად 21 ადამიანი დაიღუპა. პარლამენტის წინ შეკრებილი ათასობით მოქალაქე დაუდგენელი შემადგენლობის გაზით მოიწამა. 1991 წლის 9 აპრილს მაშინდელმა უზენაესმა საბჭომ საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა. Იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა ზვიად შალამბერიძემ, ქუთაისის მერმა იოსებ ხახალეიშვილმა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა 9 აპრილის მემორიალი გვირგვინით შეამკეს და საქართველოს თავისუფლებისთვის ბრძოლაში დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს. სასულიერო პირებმა დაღუპულთა ხსოვნის მოსახსენებელი პარაკლისი გადაიხადეს. Საქართველო ძალიან ბევრჯერ იყო დიდი განსაცდელის წინაშე და სწორედ აი ესეთი ადამიანების გმირობამ, რომელთაც ჩვენ დღეს პატივს მივაგებთ, მოიტანა აქამდე ისეთი როგორიც არის. Იმ თაობამ ჩვენ დაგვიტოვა თავისუფალი და დამოუკიდებელი საქართველო და ჩვენი ვალია ჩვენს მომავალ თაობას შეუნარჩუნოთ შვიდი და წარმატებული ქვეყანა. 1989 წლის 9 აპრილიდან 34 წელი გავიდა. ეს 34 წელი და ეს 9 აპრილი სულ არის ჩვენს მეხსიერებაში და გვახსოვს ჩვენი გმირები, ის ხალხი, რომელმაც ტრაგედიიდან ჩვენი ქვეყნის თავისუფლებას და დამოუკიდებლობას საბაბი ჩაუყარა. Არა მარტო საქართველოს, არამედ მთელ პოსტსაბჭოთა სივრცეს, მთელ სოციალისტურ ქვეყნებს ბიძგი მისცა ზუსტად 1989 წლის 9 აპრილმა თავისუფლებას და დამოუკიდებლობას აი ამ ქვეყნების. Მე მინდა მთელ ჩვენს სამშობლოს, ჩვენს ქართველებს კიდევ ერთხელ მოუწოდოთ, გვახსოვდეს ეს დღე, რომლიდანაც დაიწყო ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა და თავისუფლება. 9 აპრილი უმნიშვნელოვანესი დღე არის თანამედროვე საქართველოს ისტორიაში. 34 წლის წინ გაერთიანებულმა საქართველომ მთელ მსოფლიოს გაუცხადა თავისი ნება, თავისუფალი, დამოუკიდებელი და ერთიანი ქვეყნის შექმნის შესახებ. დარწმუნებული ვარ, რომ ერთმანეთის გვერდზე დგომით ღირსეულად შევძლებთ ჩვენი წინაპრები, ჩვენი დაძმების მიერ დაწყებული საქმის სისრულეში ბოლომდე მიყვანას. ქუთაისის ცენტრალურ ბულვარში 1989 წლის 9 აპრილის მოვლენების ამსახველი გამოფენა გამართა. აღსანიშნავია, რომ 9 აპრილს დაღუპულთა ხსოვნას იმერეთის 12-ე მუნიციპალიტეტში მიაგეს პატივი. მართლმადიდებელი ეკლესია იერუსალიმში მაცხოვრის დიდებით შესვლას ბზობის დღესასწაულს აღნიშნავს. დიდმარხვის მე-6 კვირა დღეს მართლმადიდებელი ეკლესია მაცხოვრის იერუსალიმში დიდებით შესვლას ეიმობს, რასაც ქრისტიანები ბაიაობას, ანუ ბზობას უწოდებენ. იგი 10-12-დან რიგით პირველი მოძრავი დღესასწაულია, რომელიც ყოველთვის ბრწყინვალე აღდგომის წინა კვირა დღეს აღინიშნება. Ამასთან დაკავშირებით დღესასწაულო წირვა ლოცვაზე სტეფანეს ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საკათედრო ტაძარში მარგვეთისა და უბისის ეპარქიის მთავარ ეპისკოპოსმა მეუფე მელქისედეკმა ჩაატარა. წირვის შემდეგ მან მრევლს ქადაგებით მიმართა და დღესასწაული მიულოცა. დღეს, როდესაც დიდებით ხდება ყველა მას, სამრეში გასცემენ სიმდის მიუჟიან და შემდგომ ჯვარსაცმენ. Ასეთია ჩვენი ცოდვილი მდგომარეობა. Ერთ დღეს შეგვიძლია ვაქოთ და მეორე დღეს ჯვარსაცვიო ის ვიძახოთ. მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის, იმ წყალობისათვის, რაც ჩვენ თავზეა. მადლობა ღმერთს, რომ ვართ ღვთის წიაღში,
ქვია ქრისტიანები და მემსახურებით ჭეშმარიტ ღმერთს, ვართ ჭეშმარიტი სარწმუნოების მიმდევრები და ვართ ეკლესიის ერთგული შვილები. ბადობა ღმერთს ამისათვის. ბადობა ღმერთს იმისათვის, რომ ჩვენთვის, თითოეული ჩვენთაგანისთვის დადო თავი, იბნო ის იტვირთა ჯვარცმა და გამოხსნა ჩვენი სულების. იდება უფალს, უკვე ვნების ვიდეული იწყება და თითოეული ჩვენთაგანი შინაგანად და ყველანაირად განვის დიდ ყოველივე სიტყვას, რაც ამსახურებებზე იკითხება. Să ce în felul ăla unde gava că tot rău sulie era gaut lierde. Ce veți a tot rău axare bau tcoat, nu-ți greptan, tit cu ceapați auțile în rău vezi iarăt. Dar mă vei vzea tot cu crisp schimoare a compisă. Rău virseul la ce te tam udides, o vezi. Cupama romenba ce-ntis უდიდესი სიყვარულიდან გამომდინარე ითვირთა ყველაფერი. ყველაფერი გააკეთა, რომ ჩვენ ისევ ღვთის სიახლეში დაბრუნებულიყავით და ჩვენი დაცემული მდგომარეობა, ჩვენ გამხდრობა გავხდარიყო ჩვენთვის უპირველესი. ღმერთმა ძალა მოუწეთ, ღმერთმა დალოცვილი გამოყოთ, ღმერთმა დალოცო სულიად საქართველო, ღმერთმა დალოცო ჩვენი ეკლესია, ღმერთმა დალოცო ჩვენი უწმინდესი, ჩვენი სამღვდელოება, ჩვენი მრევლი. და თქვენ კარგად მოგესალმება, დღეს არის აგრეთვე 9 აპრილი, რომელიც ძალიან ფაქტობრივად ყველა მოესწარით და განვიცდით, თუ რა მოხდა, როგორ დაგვსაჯეს თავისუფლებისთვის. Მაგრამ ჩვენ ისევ ფეხზე ვდგავართ, ისევ ღვთის გზას მიყვებით და ჩვენი ქვეყანა აუცილებლად გადარჩება. ღმერთმა აწყვინოს ის მათი სულები, ვინამაც 9 აპრილს დადო თავი ქვეყნისათვის და არა მარტო 9 აპრილს, სამშობლოსათვის თავდადებულთა სუნი აწყვინოს. Ყველა გილოცავს ზოვის დღესასწაულს ჯამრთელად, ბედნიერად და სულ წარმატებულად ყოფილიყოთ. სრულიად საქართველოს ლოცობს ზოვის დღესასწაულს, ჯამრთელობას, წინსვლას ლოცულებ და რა ვიცი, ყველაფერს საუკეთესო ცხოვრებას. სახარების მიხედვით მაცხოვრის შესვლა იერუსალიმს, ძლევამოსილი მეფის სატახტო ქალაქში შესვლას გავდა და მას უბრალო ადამიანებმა საზეიმო შეხვედრა მოუწყვეს. იერუსალიმისკენ მიმავალ მაცხოვარს გზაზე ხალხი სამოსელს უფენდა. ზოგს კი პალმის, ბზის რტოები ეკავა და ასე ეგებებოდა მას. დღესასწაულთან დაკავშირებით მორწმუნეები ტაძრებში ბზის რტოებით და სანთლებით მიდიან. ეკლესიებში ბზა იკურთხება, როგორც სიმბოლო უფლისთვის მიგებებისა.